უბედური შემთხვევა ხაშურში მაშველებმა სოფელ ახალ სოფელთან მდებარე ხელოვნურად დაგუბებულ წყალში ორი მოზარდის ცხედარი აღმოაჩინეს. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები მოქალაქემ გამოიძახა მას შემდეგ, რაც წყლის ნაპირას შენიშნა ველოსიპედები და ტანსაცმელი. მოზარდების გარდაცვალების ფაქტის გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტროს ადგილობრივმა სამმართველომ დაიწყო. ბოლო ორი დღის განმავლობაში მოზარდების ტრაგიკულად გარდაცვალების ეს უკვე მესამე შემთხვევა. Წემს უნახია ორი ველოსიპედი და ტანსაცმელი. მე უცადაო წემს მაორო ბავშვები მიხვდა რომ ბავშვები იყვნენ და იფიქრა რომ დაველოდები რომ ბავშვები ნახო რომ ეს ველოსიპედები უპატრონოდ რომ არის მიტოვებული და მე თვითონ იმან დარეკა თუ რაკნა ამას ვერ გეტყვით. ესე იგი ჯერ ჩასასვლელი ყოფილა რაღაცა ხრეში ყოფილა ამოღებული და იმის გარდა მე კიდე წყალი ძალიან ღრმა არის და იქ იპოვეს მე 8 საათისთვის საღამოსი იპოვეს. Დაკვირები იყო მშობლებიც ურეკანდენ თურმე მშობლები და საიდან აიღებდა ბავშვი ტელეფონს ანუ ტელეფონები აქ ქონდა ტელეფონები აქ ნაპირზე ქონიათ და იყოს ორი ბავშვი 12 წლის ბავშვი 11 არ ვიცი ის ერთი საიც წავიდა როგორი არავინ არაფერი არის